Իգոր Նարմանյանի արից չեմ տանստում Մուրադ, իսկ ես արից ես թավջումարս մուադգիլ է, թմեմ գոնի երտետ խոզի ախոգովը թավջումարս մուադգիլ է, խոմ պարտիս Արցերտի պարտիս ալվոտ սակրտուս բոլո պոլտիկուր իստորիաց. Ասկրտուս բոլո պոլտիկուր իստորիաց. Եղ, դկեն մայնց ռամ գամոգաչինատ պոցեսի, այդ բոլու պերիոդիս ակտիվով է մալբա, դկեն ակտիվիստի պարտի ուլի պերի ավիտաս է գամոգիս, խով ախոլ գազրտելիս նացելշից ծնոբիլի, դա պարտի եշից ռոգրճանս ու� Մի արդուլիրոն վիտմեզգան գամորչե ուլի ուղիկավի իմ պրոցեսեպշի զուստատ իսե խտեպոտատ իմ ադամիեն էպս տխույեբի իմ ախալգազդեպս ումլեպի չեմ գորդիս իդիգնեն դա ուղալավատ ռոգործմ է, զուստատ իսե արբեղն Ախալգազդերմա ունդը գայիգոն, չեմ ատանատորլիմա ունդը գայիգոն, ռոմ արդի ուծ խորեբաս այուցիլբլատ ունդը զերոն, իմ տորոմ որետ զոզդավությությալիս արջևն է բիստույս, այս կնեմա կադանցխոտի նուշնոլ Պոլիտիկ արիս բինձուրիր, ոտեսաց մաս ացարմոյբ են բինձուրի ադամիեն էպիր, ոտեսաց ախալգազդեպի չայերթոբի են ուկ է սախիմցուղոս մարդույս պրոցեսեպշի դա մաչորիս արտեղ սակմիանովաշի ես գամոյիցոյուս որց պարտիս երդերթի պիրվել պիրիս չետ լվասվետքոտ պրոցես է, այամ գայրթի են է վեպիս պրոցեսը, չույն նխար մետերշի կավ դա գախարիազ մունդիս ծարոմատ գենելի, դա սուսա ու պրոպ թամազ է, կոնտեկշի իրոմ Սազոգադույպիս խետույպի գադավցետ պոլտիկուր պարտի ուստա գիտխոյպի գրիտիկուլ գանցղովիս Սազոգադույպիս, չյան միցիտրոմ ձալիան դիդիամ խարդաճերամ սխույլի ծենտրավիսան էրթի ծենտրիս հաղացվադոս Հայմ ծինամորբետի էթերշի վիսմեն դիրասաց սավուրով դա շեմ ուսլամդ է, դա պիքրովրով իսինի ացտելինի արի են սատոցոց ազուգադովիս տակոյթած դա սավուրով էրով իսինի թիտքոս հաղաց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 
პერსონა. მე ვფიქრობ, სათქმაც იქნებოდით მოთ ასე და. დიახ, კონკრეტულ პიროვნებებზე ამ შემთხვევაში არ დაუწევმანდები, მე ვფიქრობ. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ერთიანობა ქმნის გამარჯვების სინერგიას, რაც დაგვანახა ჩვენ გამოვილმა წელმა შორის მარტის მოვლენებს. ერთიანობა ქმნის მოლოდინებს, რომ ძალიან მალე დადგება გამარჯვება. მათ შორის, ოდესაც ჩვენ ვიყავით ბრძოლის ველზე აპრილ-მაისის მოვლენებს და ვებრძოდით რუსულ ხელისუფლებას, ჩვენ იქ არ ვარჩევდით რომელი პარტიის წარმომადგენელი იყო სხვა ახალგაზრდა. ჩვენ, როდესაც სახლებთან ხვდებოდნენ, ერთმანეთს დაუყვებოდით და ერთმანეთს ვაცილებდით. ჩვენ, როდესაც გვარბევდნენ, ერთად ვიდექი და არც ერთხელ არ განგვიხილია, რომელი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ვიყავი და ამის გამო ერთმანეთზე ხელი უნდა გაგვეშვა. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს სხვა სინერგია იყო. მესმის, ეს სინერგია. დიახ, ეს სინერგია, ზუსტად ეს პრაქტიკა. ეს პრაქტიკა და ეს სინერგია უნდა დაინერგოს ქართულ პოლიტიკურ პარტიებში და მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვერძვით ოლიგარქიულ რეჟიმს, რუსულ რეჟიმს, რომელიც არ გვითმობს თუ არ შევეწინააღმდეგეს და არ თმობს უკვე 12 წელია ჩვენ ხედავთ ამას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ
მნიშვნელოვანია დღეს ერთიანობა. თუ სხვადასხვა პოლიტიკური ცენტრი იქნება, მნიშვნელოვანია რომ ამ პოლიტიკურმა ცენტრებმა, პარტიების ცენტრებმა ერთმანეთზე აუგად არისაუბრონ, ნეგატიურად არისაუბრონ ოქტომბრის არჩევნებამდე მაინც. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ თითოეულმა მათგანმა ეს პასუხისმგებლობა გაიაზროს, იმიტომ რომ საზოგადოების დაკვეთა დღეს არის რუსული ოცნების ცვლილება. საზოგადოების დაკვეთა დღეს არის რომ რუსულ ოლიგარქებს ვებრძოლოთ ერთიანად და არა რაღაც დაქსაქსული პარტიები, მით უმეტეს როდესაც ჩვენ ვიცით რომ ჩვენ გვაქვს დღეს 5%-იანი ბარიერი, რისი გადალახვაც არც ისე მარტივია პატარა პოლიტიკური პარტიები. აი როგორ ფიქრობთ, ახლა როდესაც აუდიტორია გიყურებთ, მე მესმის თქვენ იყავით გარდაქმნების მომხრე და თქვენ შეიძლება აღიქვათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ანკეტის ადრესატი, მაგრამ როგორ ფიქრობთ, პასუხობად შეგიძლიათ. როგორ ფიქრობთ, აი როდესაც გიყურებთ აუდიტორია, რა სხვაობა თქვენს გარდაქმნებასა და ნიკა გვარამიას გარდაქმნებას შორის? მე არ ფიქრობ რომ პოლიტიკურ გაერთიანებაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც არის. არა, იმას ვისაუბროთ, აი უბრალოდ რა სხვა თქვენ რა განგასხვავებთ მათგანის მაინც? შესაძლებელია იდეოლოგიური სხვაობებიც იყოს ზურაგირჩი ჯაფარიძესთან, თუნდაც ამ გაერთიანებასთან და ერთიანაცმელ მოძრაობას შორის. თუმცა მე მინდა აღვნიშნო რომ წარმატებებს უსრულებ ყველა პროდასალურ ერთობას თუ პარტიას, მე მინდა ეს თქვა როგორც ერთიანაცმელ მოძრაობის წარმომადგენელმა, თუმცა ჩვენ დღესაც და ერთიანაციონალური მოძრაობა სად არის ერთი დიდი ერთიანობისთვის და მე მგონია რომ ყველაზე საჭირო დღეს ახლა არის. პერსპექტივა კიდევ აქვს, როგორ ფიქრობთ თქვენ? არ ვიცი. ჩვენ არ ვიცით, რა სიზამს რუსული ოცნება არჩევნებამდე. როგორ გააძლიერებს? ეს ამბობს რომ მაციმანშვილი დაგიდგენთ თუ კი ეს მაინც მოხდება, ძალიან როგორ გააძლიერებს რეპრესიებს ჩვენს მიმართ, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ ვარჩევდი არც ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს, როდესაც მე ვიყავი ბრძოლის ველზე და ბრძოლის ველია ჩემთვის 2024 წლის არჩევნები, იმიტომ რომ ჩემი ბევრი ძალიან ჩემი თანამებრძოლის საკითხი დგას სასწორზე. ჩვენზე ძალიან ბევრზე არის სისხლის სამართლის საქმეები აღძრული და ჩვენ ნახეთ ბიძინა ივანიშვილის 29 აპრილის გამოსვლა, როდესაც ის დაიმუქრა, რომ ერთიანაც კოლექტიური ერთიანაც მოძრაობას დაასრულებს და ყველას დაიჭერს. ამიტომ ჩემთვის თავარი ამოცანა დღეს არის გამარჯვება. როგორი კონფიგურაციით იქნება ეს გამარჯვება? ამას ჩვენ ნახავთ სანამ არჩევნები დადგება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების დაკვეთა და კვლევებიც ამას გვიჩვენებს, რომ არის ერთიანობა. ამიტომ ჩვენ ეს ის საკითხია, რომელიც ჩვენ რეალურად არ ვიცით, რომ ყველა პარტიამ თავისებურად მესმის, მაგრამ ინტერპრეტირება იმ კონკრეტული კვლევის, რომელიც საზოგადოებისთვის საჯარო არ ყოფილა. ამიტომ ზოგი ამბობს ნაწილი, რომ ეს მოითხოვს, ეს კვლევები საზოგადოება მოითხოვს უფრო მეტად დაყოფას, უფრო ზუსტად. თუმცა კახარიეს პარტიის წარმომადგენლები საუბრობს იმას, რაც საერთოდ, რომელსაც საერთოდ არც ერთი კვლევა არ აჩვენებს, რომ ისინი არ გაუერთიანდებიან კოალიციაში ნაციონალურ მოძრაობას. მაშინ ისინი ამბობენ, რომ გაუერთებიან, მოუწოდ გაერთიანება რუსული ოცნების წარმომადგენლებს. ეს არ უთქოს, მაგრამ რაღაცა მსგავსი მოდელი მან დღეს ჩვენთან თქვა მის წარმომადგენელმა, რომ არა პატრულონეზე, მაგრამ ინდივიდების დონეზე შესაძლოა. ასევე მე მინდა დღეს მე ვისაუბრო დღევანდელ დღეზე, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ეს არის ინოვაცია და ასე ვთქვათ რეფორმა, იმიტომ რომ ყოველი შემდგომი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული თავმჯდომარე იქნება თავმჯდომარის მოადგილე და იქნება უნიკალური შესაძლებლობა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, იმიტომ რომ 22 წლის ასაკში, არ ვიცი, ქართულ პოლიტიკურ რეალობაში მე პირადად არ მახსენდება, რომ ქონოდა ვინმე შესაძლებლობა მიიღო პარტიულ საქმიანობაში მსგავსი მაღალი თანამდებობა. ამიტომ მე არ ვაპირებ ეთერიდან, ну, в любом случае, санам თვითონ არ შემეხება პოლიტიკური კონკურენტი, ასე ვთქვათ, პროდესალური ოპოზიციური პარტიიდან ვისაუბრო მაძე, აუგად მე მხოლოდ შემიძლია მათთან შევიდე პოლიტიკურ დისკუსიაში იდეოლოგიურ საკითხებზე ამ შემთხვევაში და ჩვენ შეიძლება გქონდეს ძალიან ბევრი განსხვავება ეკონომიკურ საკითხებზე, მათ შორის ჩემს ანატოლებში და ძალიან ბევრჯერ ვსაუბრობთ ამაზე. ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავება სხვადასხვა შეხედულებებში ჯართან დაკავშირებით, ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავება ჯანდაცვასთან დაკავშირებით ხედვებზე, ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავება სპორტის განვითარებასთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს ქართული პოლიტიკური პარტიების, პროდესალური პოლიტიკური პარტიების მთავარი მიზანი უნდა იყოს საზოგადოების დაკვეთაზე პასუხი და უნდა იყოს რუსული ოლიგარქიული რეჟიმის დამარცხება.